ჩემი ჩანაფიქრია, წარმომადგენლობითი პატრულირება განვახორციელოს სოფელ ლაკში, გავესაუბრო ადგილობრივ მოსახლეობას და მივიღო ინფორმაცია მნიშვნელოვანი პირების საცხოვრებელი ადგილის შესახებ. ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში გასამგზავრებლად ემზადებიან. რეინჯერთა ბატალიონმა 5 თვიანი ინტენსიური წვრთნა საქართველოში უკვე გაიარა. ISAF-ის მისიაში ჩართვამდე წინ კიდევ 2 ეტაპია. ამჟამად ჯარისკაცები ამერიკელი ოფიცრების მეთვალყურეობით თბილისთან ახლოს, ბაზიანში, ერთკვირიან შეკრებას გადიან. შემდეგ კი ერთი თვით გერმანიაში გაემგზავრებიან. მესკვირა არის შემოძებნებელი ეტაპი, რაც გავიარეთ ISAF-ის პროგრამაში ქართული მხარის მიერ, ქართველი ინსტრუქტორების შემდეგ მიერ და ეს ყველაფერი დღეს ხდება, ესე რომ ვთქვათ, ფეხით ქვეითი პატრულის გასვლა, მოტორიზებული პატრულის გასვლა, თვითონ უშუალოდ მოქმედებები ყველანაირ სიტუაციაში მოსახლეობასთან შეხვედრა, გასაუბრება, ამ ყველაფრის მთავარი მიზანი არის დავეხმაროთ მოსახლეობას და აღმოფხვრა თავისთავად შესაბამისად ის ელემენტები, რომლებიც ხელს უხშლიან ამ თვითონ შვილებიანი მოსახლეობის წყარ ცხოვრებას. რეინჯერთა ბატალიონი ავღანეთში პირველად ჩადის. ეს შეკრება ჯარისკაცებისთვის ერთგვარი გამოცდაა. ერთი კვირის განმავლობაში ისინი ბაზაზე აბსოლუტურად ყველა შესაძლო სცენარს გაითამაშებენ, რაც შეიძლება ავღანეთში რეალურად მოხდეს. პატრულირება, ადგილობრივების ნდობის მოპოვება, მოსახლეობის დაცვა, ტერორისტის განეიტრალება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ფუნქციებისა, რომლის შესრულებაც ქართულ ჯარისკაცებს ავღანეთში მოუწევთ. ამ შემთხვევაში ამერიკელი ოფიცრები დღეღამის ნებისმიერ დროს ჯარისკაცებისთვის მოულოდნელად აცხადებენ განგაშს, ქმნიან კრიზისულ სიტუაციას, რომლის მოგვარებაზეც რეინჯერებმა უნდა იზრუნონ. დღეს ქონა მაგალითად პირობითად ქონდა მნიშვნელოვანი პირებზე ინფორმაციის მოპოვება, მოსახლეობის გაცნობა, ვიცით რომ სადაც ჩვენ მივდივართ სამშვიდობო ესე რომ ვთქვათ მისიის შესასრულებლად სიტუაციებიდან ვითარებიდან გამომდინარე გვიწევს კიდევ საბრძოლო სიტუაციების მონაწილეობის მიღება, მაგრამ ძირითადი ინფორმაცია არის რომ ნდობის მოპოვება მოსახლეობის და დახმარება მათი მხარდაჭერა რა. თვითონ არსებობს ტერორისტული ჯგუფი, ქსელები, რომლებიც ამ ყველაფერში ხელს გვიშლიან. მთლიანად ISAF-ის პროგრამა მთლიანობაში არის მშვიდობის დამყარება და მხარდაჭერა ადგილობრივ მოსახლეობის. და შესაბამისი მომზადებები გავიარეთ, შესაბამისი ესე რომ ვთქვათ ეტაპები გადავლახეთ ამ ყველაფრის გამო და დღეს ვაკეთებთ ესე რომ ვთქვათ შემაჯამებს ალბათ საქართველოში. ჯარისკაცები ამბობენ, რომ გარდა ადგილობრივების დაცვისა, აუცილებელია სტრატეგია, რაც მათ უსაფრთხოებას მაქსიმალურად უზრუნველყოფს. შესაბამისად, საშტაბო და საველე მომზადების გარდა, დიდი მნიშვნელობა ენიჭება თეორიულ სწავლებას. ასევე საჭიროა ადგილობრივ მოსახლეობასთან კომუნიკაციის დამყარება. ქვედანაყოფმა გაიარა სწავლება უშუალოდ ლიდერებთან მოლაპარაკებები, გაიარა ქვედანაყოფმა პატრულირება, გაიარა ჩხრეკვა, კორდონი და ჩხრეკვა ჩაატარა ასევე იყო აიდებთან მოქმედებები, სადაც დღესდღეობით მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქვედანაყოფს პირველ რიგში წინააღმდეგობას უწევს აიდები და ამიტომ გამომდინარე ქვედანაყოფი რომ ჩამოვიდეს იქიდან ყველა რა თქმა უნდა ჯანმრთელი, ჩვენ ეს სწავლები ძირფესვიანად ასე რომ თავიდან ბოლომდე გავიარეთ და დღესდღეობით ქვედანაყოფი არის ხმამაღლებიდან განვაცხადო, რომ ყველანაირად მომზადებული, რომ მისია შეასრულოს წარმატებულად. ნატოს ISAF-ის მისიაში საქართველოს არაწერ ქვეყნებს შორის ყველაზე დიდი წარმომადგენლობა ყავს. 2004 წლიდან მოყოლებული კონტინგენტი ეტაპობრივად იზრდებოდა და დღეისთვის მსოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში 1700-მდე ქართველი ჯარისკაცი იმყოფება. 2010 წლიდან დღემდე სხვადასხვა სამხედრო ოპერაციებში 29 ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. რეინჯერები აცხადებენ, რომ мотивация არ აკლია და მზად არიან ამ გამოწვევისთვის, რომელიც პარალელურად მათ დიდ გამოცდილებას შეძენს. ასეთ ოპერაციებში პირველად მივდივართ და დიდი გამოცდილება არ ქონია, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ გამოცდილებას მივიღეთ, რაც შემდეგში გამოგვადგება სხვა ოპერაციების საწარმოები. რეინჯერების პროგრამა არის შუალედური ქვეითი ჯარისგან განსხვავებული, უფრო მეტი წვრთნა და წვრთნა არის ჩადებული, უფრო მეტი მომზადება არის ჩადებული და აქედან გამომდინარე ჯარიც უფრო მოტივირებულია, უფრო მეტი მომზადებაა გავლილი და უფრო კარგად ართმევენ თავს ამ სწავლებს.
რეინჯერთა შემაჯამებელი წვრთნა ერთ კვირას გასტანს. შემდეგ ქართველი ჯარისკაცები ერთთვიან შეკრებას ნატოს წევრი ქვეყნების ოფიცრებთან ერთად გერმანიაში გაივლიან. 2014 წლის მარტში რეინჯერთა ბატალიონი ავღანეთში, ჰელმანდის პროვინციაში ჩავა და აისაფის მისიაში ჩაერთვება.